მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენ ვყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. ყველასთვის, ნუ ქალბატონებისთვის ძალიან ისეთი საინტერესო თემა, ნახოთ აბა, ვინ არის და როგორია თქვენი მომავალი საბედო. ნახოთ. ვინ არის და როგორია თქვენი მომავალი საბედო. თქვენს წინაშია წითელი და შავი ბრილიანტები. და ნახოთ, აბა შევხედოთ. ჯერ შევეკითხოთ, როგორ ხედავთ თქვენ ეხლა? როგორ ხედავთ თქვენ ეხლა? ეხლა როგორ ხედავთ? ნახოთ, აბა, ნახოთ, ნახოთ, ნახოთ. ეხლა ხართ გაურკვევლობაში. თქვენ ცხოვრებაში არის პიროვნება. ეს ურთიერთობა, იცით როგორია, რაღაც ბევრი კითხვის ნიშნებია, რაღაცა წყალქვეშა დინებები. ბევრი რამე წარმოშობს კითხვის ნიშნებს, აი იმან რატო თქვა ასე, ამან რატო თქვა ისე, რატო არ გადმოდგა ნაბიჯი და რატო არ მოვიდა და ან მოკლედ აი ბევრი შეკითხვებია რაღაც ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. ამ პიროვნების გრძნობა მაინტერესებს ერთი, აი ახლა ვინც არის. იცით, ნახეთ, სერიოზული ბიჭი, ნიჭიერი ბიჭია, მაგრამ მისთვის პრიორიტეტული არის უფრო კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. პირადი ურთიერთობა, ოჯახი და ასე შემდეგ, მას არ აინტერესებს. მას ის საკითხი აინტერესებს მხოლოდ როგორც გართობა ამ ეტაპზე. აბა ნახოთ თქვენი გრძნობები მის მიმართ. თქვენი გრძნობები მის მიმართ. რაღაცა მოხდა, რაღაც უსიამოვნება, კონფლიქტური უსიამოვნება. გზაზე, რაღაცა თითქოს საღამოთი. საღამოთი თქვენ ჩანხართ აქ. მოსიყვარულე ქალბატონი, ზრუნველი მოსიყვარულე, რომანტიულად შეყვარებული. რომანტიულად შეყვარებული. ნახოთ აბა, ზოგადად როგორი ემოციები შემოიტანა ამ პიროვნებამ თქვენ ცხოვრებაში, როგორი მუხტი, როგორი ბედნიერება, როგორი ემოციები. ნახოთ აბა, ძირითადად უფრო საქმიანი, ვიდრე რომანტიული, თქვენ გინდათ უფრო სიყვარული. და ეს პიროვნება, იცით რა არის, აი საუბარში, საუბრის მაგალითად 70% არის მისი საქმიანი საუბარი, ხოლო 30% რაღაც სასიყვარულო, რომანტიული, აი ცოტა პრიორიტეტულად ხომ გითხარით, რომ უფრო ყურადღებას აქცევს თავის საქმეს. ნახოთ აბა, ეს ადამიანი თქვენი საბედოა, ეს ვისთანაც აიხლა ხართ. აქაც ამოვიდა ეს ამ პიროვნების ბედი არის ფული, მეტი არაფერი, სხვა არაფერი არ აინტერესებს. ეხლა ნახოთ, შევხედოთ. მე მაგალითად ამ პიროვნებაზე აღარ გავშლი მეც, იმიტომ რომ ეს პიროვნება არ არის პერსპექტიული, როგორც თქვენი ბედი, ესე ვერ ხედავს ტარო, ვერ ხედავს. აბა ნახოთ ახლა თქვენი მომავალი, მომავლიდან ნახოთ თქვენი ბედი როგორ გამოჩნდება, როგორ ხედავს ტარო თქვენს ბედს, თქვენ საბედოს. ნახოთ როგორ, რანაირად, ვინ არის, რას იგრძნობს თქვენს მიმართ. ამოდის ესეთი არგანები მომავლიდან. თქვენ ჩანხართ აქ როგორც სერიოზული, დაფიქრებული ადამიანი, რომელიც ნაბიჯებს გავს ძალიან სერიოზულად, წინდახედულად. აქ იქნება პიროვნება თქვენ ცხოვრებაში, რომელსაც უკვე ისე ადვილად აღარ მიენდობით, როგორც წინა პარტნიორს. ეს პიროვნება თქვენ ცხოვრებაში შემოდის, როგორ იცით, რაღაცა სიტუაციაში. შეიძლება ის იყოს რაღაც აი გაქცევა, აი ამ წინა ურთიერთობიდან. წინა ურთიერთობიდან თქვენ გაქცეული, უბრალოდ თავი გინდათ შეაფაროთ სხვას. რომ აი ის დათრგუნულობა, აი ის სტრესი, რაც წინა ურთიერთობისგან მიიღეთ, ვიღაცამ გადაგატანინოთ.
გესმით? Და ესეთია ეს პიროვნება, ეს მეორე სხვა პიროვნება არის ესეთი, რომელიც გადაგატანინებთ აი ამ უსიამოვნო სტრესს, რომელიც არ გაგიმართლებთ. მოდით ესე ვთქვათ, არ გაგიმართლებთ აი იმ ურთიერთობაში, რომელიც ეხლაც ხდება, სავარაუდოდ, ან უკვე მოხდა. Და აი ეს დეპრესია თუ რაც არის ეს უარყოფითი თქვენი განწყობა, გინდათ რომ ვიღაცამ ჩაანაცვლოს, გაახალისოს თქვენი ცხოვრება. Და აი ასეთი გამხალისებელი იქნება ეს კონკრეტული პიროვნება, რომელიც მინდა გითხრათ, რომ აქ ამოდის, როგორ იცით, ძმაკაც იყავს მეგობარი, ვისთანაც არის ყველაზე მეტად ახლოს და მისგან ღებულობს რჩევებს. რაღაც აი ესეთი პიროვნება ყავს მეგობრად. ეს მეგობარი სხვათა შორის მნიშვნელოვნად მოქმედებს ამ პიროვნების განწყობაზე, მის აი კლიმატს როცვლის ამ პიროვნების ცხოვრებას, გესმით? ეტყვის, იფიქრე ამ გოგოზე, იფიქრებს, ეტყვის, რადგინდა კაცო ეს გოგო, რადგინდა მოიშორე თავიდან, ესეც მოიშორებს თავიდან. Ну, რაღაც აი ესეთი სიტუაცია. რაც შეეხება თქვენთან მიმართებაში, აბა ვნახოთ, როგორ არის გამშვალული ეს პიროვნება თქვენთან მიმართებაში. თქვენთან მიმართებაში ეს პიროვნება არის კარგად გამშვალული, მადლობა ღმერთს. არ დაგბრაკავთ. მოკლედ, ეუნება თავის ძმაკაც აი ამ პიროვნებას, რომელზედაც უკვე საუბრობთ, აი საბედო თუ რაღაცა ესე, რომ ეს გოგო კარგია, ეს გოგო გამოგადგება, მოსწონს, ასე ვთქვათ, მოსწონხართ და ნახეთ, ჩანხართ აქ სამომავლოდ. აბა ნახოთ თქვენი გრძნობებიც როგორ იქნება. სხვათა შორის თქვენ მოგეწონებათ ეს პიროვნება. ახლა დიდი სიყვარული თავიდანვე არ ჩანს, მაგრამ მოგეწონებათ, რაღაც თვისებებით დააფასებთ. აბა ამ პიროვნების გრძნობა ნახოთ. ამ პიროვნების გრძნობა. ახლო წრეში, ახლობლების წრეში მოხდება თქვენი შეხვედრა, შეიძლება ოჯახის წევრებიც იყოს, ან შეიძლება აი რაღაც სამეგობროში. გაცნობა, გამოცნობა და ასე შემდეგ. ნახოთ, ეს პიროვნება არის თუ არა თქვენი ბედი, აბა როგორ ხედავს და არა. რა საინტერესო, ამას შეხედეთ. არის თუ არა ბედი. მაგრამ თავიდან სიყვარული და რაღაც ესეთი რაღაცები არ ჩანს. ეთქობა, მერე და მერე რაღაც უფრო დაახლოვდებით. მერე და მერე უფრო მეტად გაგვევდება აი ეს გრძნობა, აი ეს ტუზის გულია, რაც არის ორი ადამიანის ურთიერთობა, რომელიც გამოჩნდა ახლა მარგანში, ხო? მოდით ნახოთ აბა. საღამოს გზა ჩანს, უფრო სწორად ღამის გზა, გრძელი გზა. არ არის გამორიცხული, რომ ეს იყოს გასეირნება. ურთიერთობა, რომელიც გადავა რაღაც დიდ სიყვარულში. აქ ჩანს ახალგაზრდების საუბარი, თქვენი, ასე ვთქვათ, წრე, გაცნობა, დროსტარება. და ნახოთ, როგორი მუხტი შემოდის ეს პიროვნება თქვენ ცხოვრებაში. ძალიან ძაფრი მუხტი, სხვადასხვა, ძალიან ძაფრი. ეს იქნება პირდაპირ ემოციებზე ზემოქმედება, თქვენს ემოციებზე. და აბა ვნახოთ, როგორი მოქმედებს თქვენს ემოციებზე. საღამოს გზა ჩანს, სასიამოვნო, სასურველი გზა, შეიძლება გასეირნება იყოს ეს პიროვნება, რომელიც ამოვიდა როგორც სერიოზული პიროვნება. ეს არის როგორ გითხრათ, რაღაც დაწესებულების მუშაკი, პატიოსან ხელფასზე და რომელიც მიიღწვის რაღაც კარიერის განვითარებისკენ. ამ პიროვნებასაც ისევე როგორც წინა თქვენს პარტნიორს აქვს რაღაც ისეთი მიზანმიმართული მიზნები კარიერაში. ნახოთ აბა თქვენ როგორ ბედნიერად იგრძნობთ თავს ამ პიროვნებასთან. ნახეთ, როგორი ის ჩანს, რა ქვია, ბედნიერი ურთიერთობა, ტკბილი, კარგი ურთიერთობა, ურთიერთგაგება. არა მარტო ამ პიროვნებასთან, თქვენ მოსწონხართ ამ პიროვნების ახლობლებს, ოჯახის წევრებს.
იგივეს ვიტყოდი თქვენს ოჯახის წევრებზედაც, მათაც მოსწონთ ეს პიროვნება. მოდით ახლა დავსვათ ასეთი შეკითხვა. თქვენ ერთად როგორ ხედავთ ტარო, როგორ ხედავთ თქვენ ერთად? თქვენ ერთად, თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. ანუ ჩვენ ვსაუბრობთ, შეგახსენებთ. ვნახოთ, ვინ არის თქვენი საბედო, თქვენი მომავალი ბედი. როგორია, ვინ არის, როგორია, რას ფიქრობს, ხო? მოდით ვნახოთ აბა. თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. ამას შეხედეთ. თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. აი ხლა ვინც მისმენთ მე. და ხო გახსოვთ ტარო ლატარის პრინციპით მუშაობს. ხო და აი ეს არის, ვინც ახლა თქვენ მიყურებთ, ვიზედაც რეზონირდა ეს ინფორმაცია, რაც გამოჩნდა ტაროში. ესეც გამოჩნდება, ესეც რეზონირდება თქვენთან მიმართებაში. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, მშვენი ინფორმაცია, ვისაც გინდა დაოჯახება, ვისაც ღირებულია ოჯახი, დაქორწინება, დაოჯახება, შვილის ყოლა. მოიწონეთ ვიდეო, დალაიქეთ, ეს მადლიერება აუცილებელია ამ ძვირფასი ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ. და კიდევ ორ არკანსაც ამოვიღებ. თქვენ გიმართლებთ არამარტო აი ესეთ პირად ურთიერთობაში, არამედ ფინანსურათაც გიმართლებთ. პიროვნება, რომელიც თქვენს მიმართ ძალიან ისეთი ამაღლებული და ინტელექტუალური ურთიერთობით არის ურთიერთობაში, ანუ ეს პიროვნება უფრო. ეს პიროვნება ჩანს სერიოზული პიროვნება, არ არის ცანცარა პიროვნება, შემდგარი პიროვნებაა და აქ ამოვიდა ცხრიანის კვერთხები, ცდელობა და მონდომება, რომ თქვენ იყოთ ერთად. მაგრამ არის რაღაცა პატარა პრობლემები, რაც უნდა მოაწესრიგოს ამ ადამიანმა. სწორედ აი ამ პრობლემების მოწესრიგების მერე თქვენ ერთად იქნებით. თქვენ იქნებით ერთად. აი ნახეთ, ეს არის პრობლემა დაკავშირებული ფინანსებთან. მატერიალური მდგომარეობის გაუმჯობესება ჩანს. მატერიალური მდგომარეობის გაუმჯობესება. და ვაგრძელებ კიდევ და კიდევ. ამოვიდა ორი არკანი. აი ნახეთ, თქვენი ერთად ყოფნა ისევ სეირნობა, რომანტიკული სეირნობა. რაც შეეხება ფინანსური მიმართულებით, ეს პიროვნება ისე კარგად მოიწყობს ფინანსურ საქმიანობას, კარიერას, ბიზნესს, რომ შეუძლია რაღაცა პერიოდი აი ესე სახლიდან გაუსვლელათაც კი და ისე რომ თითიც რომ არ დაადებს, აი ისე იმუშაოს იმ თავისმა რაღაცა საქმემ. გესმით და შემოსავალი შემოუვიდეს. აი რაღაც კარგი დაქოქილი საქმე ექნება. და თქვენც რა თქმა უნდა ამ პიროვნების გვერდით იქნებით უზრუნველად რაღაცა პერიოდი. თქვენ უნდა ეცადოთ, რომ ეს წარმატება შეინარჩუნოთ, იმიტომ რომ წარმატება რომ მოდის კი ბატონო, მაგრამ იმას უნდა გაფრთხილება და შენარჩუნება. აი ესეთი ინფორმაცია იყო თქვენთვის, ვისაც აინტერესებდა თუ ვინ იქნება თქვენს გვერდით, თქვენი საბედო როგორი იქნება, რანაირი იქნება, ხო? როგორი იქნება და რანაირი იქნება. ჩვენ განვიხილეთ დღეს ტაროთი, თქვენი საბედო როგორი იქნება და რანაირი იქნება. და ფრიად კარგი ინფორმაცია მოვიდა ბოლოს დასკვნის სახით, რომ თქვენ იქნებით ერთად, ერთ ოჯახად. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, რომლის გამოხატვა აუცილებელია ტაროს მიმართ, როგორც გაცვლა-გამოცვლის რაღაც ისეთი ენერგეტიკა, რომ თქვენ ღებულობთ, ესე იგი ამ შესანიშნავ ინფორმაციაში და მადლიერებას გამოხატავთ. ეს მადლიერება აუცილებელია ჩემთვისაც, როგორც ამოტივაციოთ, რომ კონდეს სურვილი თქვენთან, აი ესე საჯარო ტაროს საჯარო გაშლების სურვილი და აგრეთვე ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, რომელიც წერია ვიდეოს ქვემოთაც.
აპლიკაციები, ტელეფონის ნომერი არის მითითებული ვიდეოს ქვემოთ. დამირეკეთ და მიმეჩიჯეთ, დავდგათ დროს საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენ დასვავთ შეკითხვებს და მიიღებთ პასუხებს. აი ამ შეკითხვების საფუძველზე. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული ნებისმიერ სიტუაციაში, როგორ მოიქცეთ, რანაირად მოიქცეთ. გეცოდინებათ უკვე წინასწარ ტაროდან. ასე მუშაობს ტარო და ასე გვეხმარება ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე, ჩემო კარგებო.